ის ფარსი, რაც თავის დროზე დაიწყო, ის სამარცხვინო პროცესი, რაც თავის დროზე დაიწყო, გრძელდება. Რაჭე რა შეიძლება ამ სასამართლო პროცესზე ვთქვა? აი წარმოიდგინეთ, ორი მხარე არის ერთმანეთთან, ესა დავითაია, რომელსაც ელისო კილაძემ პირდაპირ დასდო ბრალი თავის მოღალატეობრივ საქმიანობაში, პირდაპირ დასდო ბრალი, თუ ვის ემსახურება ის, დაასახელა რუსეთის ფსბ-ს დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რომელსაც პირდაპირ ექვემდებარება დავითაია. დავითაია, რომელიც მოსკოვში დადის და ღებულობს პრიზებს და ჯილდოებს იქაური ფსბ-სგან. დავითაია, რომელიც აი ყველა თავის დროზე გასამართლებული იყო და ეს არ არის ვარაუდის, ბრალდებული იყო სახელმწიფოს წინააღმდეგ შეთქმულებაში. ერთ მხარეს ბრალდებელი არის აი ეს ადამიანი და მეორე მხარეს დგას დავით გოგოხია, ფარნაო შკადუა. ეს ორი ადამიანი, რომლებიც გაასამართლეს თავის დროზე საოკუპაციო ბანერის მოგლეჯვისთვის, გაასამართლეს იმისთვის, რომ მათ გააპროტესტეს ფსბ-ს გენერლის ვიზიტი საქართველოში, დააპატიმრეს თავის დროზე, იმიტომ რომ პუტინს შეაგინა ქართველმა ადამიანმა, დააპატიმრეს მხოლოდ იმისთვის, რომ ისინი აპროტესტებდნენ ოკუპანტების საქართველოში ყოფნას. ერთ მხარეს დგას აი ეს ადამიანი, მეორე მხარეს დგანან ეს ადამიანები, რომლებიც იბრძვიან საქართველოს უკეთეს მომავლისთვის. აი აქ კითხვის ნიშანი აღარ უნდა დაისვას, ვინ არის მართალი და ვინ არის ტყვანი, აქ ყველაფერი არის ნათელი. ეს იყო ბინძური პროვოკაცია, რომელიც დაგეგმა ზაზა დავითაიამ, რომელიც მიზანიც იყო თავის დროზე თავისუფალი ზონის განადგურება და ინერციით მოდის ეს საქმე. თავისუფალი ზონა არათუ ვერ გაანადგურეს, არამედ თავისუფალი ზონა კიდევ უფრო გაძლიერდა და თავისუფალი ზონა დამერწმუნეთ დავითაიას ნაირს ძალიან ბევრს მოინელებს მომავალში.